Салма Зурабишвили, франгул гамоцемасан интервьюში ბიძინა ივანიშვილს ღიად უპირისპირდება. Როგორც Зурабишвили ლემონთან интервьюში განაცხადა, ივანიშვილი მატრიგებშია, ვინც ვერ წარმოიდგენს, რომ რუსეთი დამარცხდება. Ამასთან კითხვაზე, როგორ ესმის ევროპული კომისიის რეკომენდაცია დეოლიგარქიზაციაზე, Салма Зурабишвили ამბობს, რომ დღეს ქართულ პოლიტიკაში ივანიშვილის გარდა სხვა ოლიგარქი არ არის და პასუხი დეოლიგარქიზაციაზე მომავალ არჩევნებშია. Салма Зурабишвилის განცხადებებს პოლიტიკური შეფასებები მოყვა. Мохарули варом, ბიძინა ივანიშვილზე, მეტნაკლებად, სწორი გზავნილი მიაწოდა ჩვენს პარტნიორებს, საქართველოს პრეზიდენტმა, თქვენიცით, რომ უფრთხოდა და ცოტა თავშეკავებული იყო ივანიშვილთან ივანიშვილის შეფასებაში, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს მისი დახასიათება მნიშვნელოვანია ზოგადად ჩვენი პარტნიორებისთვის, მნიშვნელოვანია საქართველოს საზოგადოებისთვის, იმისთვის, რომ ჩვენ ზუსტად ვიცოდეთ, ვინ არის ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა. Ამ ქვეყნის მთავარი პრობლემა არის ადამიანი, რომელმაც უამრავი ფინანსური კაპიტალი დააგროვა რუსეთში. Ჩემი აზრით, იმისთვის, რომ საზოგადოებისთვის უფრო დამაჯერებელი აღმოჩნდეს, თითქოს ის დაპირისპირებულია ბატონ ბიძინა ივანიშვილთან. Და აქედან გამომდინარე, საჭიროა მეტი სიმწვავე მის განცხადებებში. Თუმცა ასევე შეამჩნევთ ალბათ, რომ საკმაოდ უცნაურად განმარტავს სიტყვა ოლიგარქს ხაბატონი პრეზიდენტი, რომ ივანიშვილი ოლიგარქია, რადგან მას არ ჯერა რუსეთის დამარცხების. ბიძინა ივანიშვილი არის კლასიკური ოლიგარქია. ნებისმიერი პოლიტიკური თეორიით ჭრილს შეხედეთ, ბიძინა ივანიშვილი არის ოლიგარქი. ამას, რაც მეტი ადამიანი დაარქვეს თავის სახელს, არის ძალიან კარგი. და რაც მეტი ადამიანი არ მოითხოვებს თავს, რომ ეს ასე არ არის. Салома Зурабишвилს თუ ახლა ეხილა თვალები და ახლა დაარქვა ამ ყველაფერს თავის სახელი, კი ბატონო, ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. ხა აქ არის რომ მანამდე არ იცოდა ეს ამბავი? Არ ვიცი. ეს კითხეთ Салома Зурабишвилს, უნდა სწორდა. საქართველოს ფორმალურმა პრეზიდენტმა Салома Зурабишвилმა პრაქტიკულად პოლიტიკურად განაჩენი გამოუტანა საკუთარ თავს. ის ღიად ცდილობს რომ ნაციონალურ მოძრაობას და მის ბანაკს მიეკედლოს. Როგორც ჩანს, ნაციონალური მოძრაობისთვის ამ ქალბატონს არანაირი პოლიტიკური ღირებულება არ გააჩნია. ის ცდილობს ისეთ ადამიანებთან შევიდეს კონკურენციაში, როგორიც არის მაგალითად ხაბეიშვილი, როგორიც არის მაგალითად ვაშაძე და სხვები. ამიტომ ეს მისი პოლიტიკური დაღმასვლა კიდევ ერთხელ გვაჩვენებს იმას, რომ არაფერი საერთო არ აქვს Салома Зурабишвилს არც საქართველოს ინტერესთან, არც ქართველი ხალხის ინტერესთან. Салома Зурабишвилის განცხადება გავს გაბოროტებული ადამიანის განცხადებას, განსაკუთრებით იმ ადამიანის მიმართ, ვინც განსაკუთრებული როლი ითამაშა მის გაპრეზიდენტებაში. Мне кажется, რომ ცოტა უხერხულობა მაინც ამ დროს ადამიანს უნდა აკავებდეს. Მიუხედავად ამისა, ნაცებს რაც აქვს ყველაზე მდაბიო მესიჯი ბოქსი, ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკიდან გასულ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით, ამ გაბოროტებულ მესიჯი ბოქსში ჩაერთოს Салома Зурабишвили.